მოგესალ მეები ძვირფასო მაყურებელო, მე გახლავართ ნაზი სარჩველაცე, მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი და გისურვოთ მშვიდობა და ბედნიერება. დღეს ჩემთან სტუმრად ბრძანდებიან ორი შესანიშნავი ჩვენი მომავალი თაობის წარმომადგენლები და მინდა გამცნოთ, რომ ეს ორი შესანიშნავი პიროვნება მე მეხმარება ჩემს საქველმოქმედო კონცერტების ჩატარებაში და მინდა მე თქვენი სახელით მათ მადლობა გადაუხადო და მოულოცო ახალი შობა, ახალი წელი. მე ხა დავიწყებ ჩემი შესანიშნავი პატარა გოგონა მინდა გაგაცნოთ, ეს გახლავთ ნია კვანჭილაშვილი, ძალიან საინტერესო პიროვნება არის. მან შესანიშნავი გზა სკადის დღეს ცხოვრების და მინდა ის წარმოგიდგინოთ თქვენ. ჩემო პატარა ნიაკო, მე ვიცი, რომ შენ 3 წლიდან უკვე ხარ სცენაზე, ხო? დიახ. და აი მიამბე, რომელი იყო შენი პირველი ლექსი, რომელი იყო პირველი შენი სპექტაკლი? შენ ვიცი, რომ მე დადიხარ საბავშვო თეატრი მეორე სახლი, აი ეს შენი არის დიპლომები, შემდეგ შენ გადმოგეცა სიგელი, აი მეორე სიგელი გაქვს მიღებული, ჯერ მითა წარგადგინო თუ რა დამსახურება გაქვს შენ. შემდგომ აი ესეც კიდევ საბავშვო თეატრი მეორე სახლი, აი ეს დიპლომი გაქვს მიღებული 2014-2015 წლის თეატრის მიერ ჩატარებული სპექტაკლებში წარმატებული მონაწილეობისათვის. შემდეგი გახლავთ, რომ შენ იყავი ჩასული საბერძნეთში. მიგიწვია იქ ალბატონმა მაია ყიფიანი მაისურაძისა და სწორედ იქ მიიღე მონაწილეობა. შემდეგ კიდევ შენ კიდევაც ცეკვავ, მე ეს ვიცი, ხო? აი ესეც შენი დიპლომი არის, მაგრამ ყველაზე მიმაჩნია, ყველაზე კარგი არის შენი გასტროლები. დიახ. ესპანეთში. აი იქ მიიღო ჩვენმა ნიაკომ ეს დიპლომი. ეხლა აი მიამბე ახლა შენზე, რაც შენ როგორი შენ ცხოვრება განვლე, სად სწავლობ, შენი პირველი ლექსი რომელი იყო, პირველი სპექტაკლი რომელი იყო, მიამბე. პირველი ლექსი მინდა მოგილოცო ჩობა ახალი წელი, გისურვებ ჯანმრთელობას და მადლობა თქვენ ქალბატონ ნაზი აქ მოწვევისთვის. დიდი მადლობა. ჩემო ძვირფასო ნიაკო, აბა ეხლა მე ვიცი, რომ შენ 3 წლის ასაკიდან საბავშვო ბაღიდან შენ ხარ სცენაზე. დიახ. შენ პატარა მსახიობი ხარ. და აი მიამბე, რომელი ლექსი იყო პირველი ლექსი, შენ როდესაც საბავშვო ბაღში 3 წლისამ წაიკითხე? ეს ლექსი იყო ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. და საჩატარდა ეს ღონისძიება? ხორავა სახელობის თეატრში. ხორავა სახელობის თეატრში. და მე ვიცი, რომ შენ დაგაჯილდოვა საბავშვო ბაღის გამგემ დიპლომით და შენ ის დაგჭა დღეს, ხო? და მართალია. და წამოიღე, ხო? არაუშავს, არაუშავს. შემდგომ ჩემო ნიაკო, შენ შედის სკოლაში, ხო? დიახ. რომ სკოლაში სწავლობ? 59-ში. 59 სკოლაში. და როდის შეგიყვანა დედიკომ შენ თეატრალურ აი თეატრ საბავშვო თეატრი მეორე სახლი, რომელ რამდენი წლის იყავი, რომ იქ დაიწყე მეცადინეობა? მე ზუსტად შევედი 4 წლის ვიყავი, როდესაც თეატრში შევედი და მანდენენ დაიწყო ჩემი ულამაზესი ბავშვობა. ულამაზესი ბავშვობა. გეთახმები სხვათაშორის. ხო, შენი პირველი სპექტაკლი რომელი იყო? ჩემი პირველი სპექტაკლი იყო მელაკუდეს ოინები.
ძალიან მიყვარს ეგ სპექტაკლი. ვისი როლი შესრულე? თვითონ მელაკუდა ვიყავი. თვითონ მელაკუდა იყავი. და ზუსტად მაგ დღეს დაიბადა ჩემი დაიკა. რა კარგია და ეს შენ არასდროს არ დაგავიწყდება. მართალი, არასდროს არ დამავიწყდება. თან დაიკო მოგევლინა, ხო? და თან კიდევ შენი პირველი გამოცდა იყო სცენაზე და ალბათ კარგადაც შეასრულებდი, ვიცი ეს. რა თქმა უნდა. მართვა რამაში დარწმუნებული და მე შენ მინახე ხარ სცენაზე. მეც დამეხმარე რამოდენიმეჯერ და შესანიშნავად კითხულობ, მინდა კითხა ლექსებს. ძალიან კარგი. შემდეგ ჩემო კარგო. შემდეგ მე ვიცი რომ შენ მიიღე მონაწილეობა სპექტაკლი მუსიკალური ჰანგები. დიახ. ვისი როლი შეასრულე? მე ვიყავი პატარა გოგონა გრეტა. საერთოდ ორ როლს ვთამაშობ. ორი როლი, დიახ. ბრიჯიტაც და გრეტაც ვარ. აჰა, ძალიან კარგი. ძალიან მიყვარს ეგ სპექტაკლი. რა მაინტერესებს, ცუჩი, აი, შე რო ბრძანდებოდი სწორედ ესპანეთში, რომელი სპექტაკლით იყავით გაწასული? ხომ არ გახსოვს? რომელი სპექტაკლით? ნაწყვეტი ქონდა მუსიკის ჰანგები. ა, მუსიკის ჰანგები გასაგებია. შემდეგ აი, ალი ბაბა და 40 ყაჩახი. შენ აკაც ხომი რა მოლა? დიახ. ისი როლი გქონდა? მე ვარ მოსამსახურე, მარჯინა ქვია სახე. მარჯინა, ხო. როგორი პიროვნებაა ეს მარჯინა? დადებითია თუ არბოფითი? როგორ ფიქრობ შენ? ცოტა ეშმაკია. აჰა, ცოტა ეშმაკი. იქ ცეკვავს. აჰა. ეხლა ლურჯი ფრინველი? ლურჯი ფრინველში ვარ თილე და კატა. კატა ხარ, ხო? ძალიან ბრძენი. ძალიან ბრძენი კატა, ხო? და ეს როლი მოგწონს? ძალიან მომწონს. და ბევრჯერ გითამაშია ეს როლი? კი, ძალიან ბევრჯერ, ძალიან ბევრჯერ. და მე კიდევ რა მაინტერესებს, ცუცი, აი რამდენჯერ გაქვს თვეში შენ სპექტაკლი? ყოველ კვირას გაქვს თუ რაღაც თვეში ერთხელ? არა, არა. შაბათი და კვირა. ყოველ შაბათ კვირას. ყოველ შაბათ კვირას გაქვს თქვენ სპექტაკლები. მაგრამ მეცადინეობა? მეცადინეობა სკოლაში თუ? არა, მანდ. ა, მაგ თეატრში. რა თქმა უნდა, ცეკვავთ მღერით. მართალია მე არ ვიღლები, არ ვიღლები. ინტერეს შენ ხვდები, რომ ეს არის შენი მომავალი პროფესია და შენ კი არ იღლები, არამედ შენ ცოდნას იღებ, ხო მართალია? დიახ, და დედა მეუბნება თუ არ ისრომებ, ვერაფერი ვერ დაგიფასდება ისე. რა თქმა უნდა. შრომა. შრომიდან შემდგომ შენ დადგები კარგი მომავალი მსახიობი. დიახ. მე გითხრა. მე ეხლა თხოვრო ჩვენი პირველი ვიდეო გავუშვით. Come on, come on.
ჩემონიაკო, მე მაინტერესებს გვარი დასახელი ამ რეჟისორის, ვინც ეს სპექტაკლი დადგა. ბატონი. ეს ბატონი. ბატონი როლანდ ქარდავა. და კიდევ ყავს მეორე ვარსკვლავი. დიახ, დიახ. ნაცია, ქალბატონი ნაცია კავსაძე. მეორე ძალიან უყვარს ამ რეჟისორები. დიახ. როგორი დამოკიდებულება გაქვს მასთან? მათთან? ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ხო? შენ ალბათ ყველაფერს, რასაც ისინი გთხოვენ, ალბათ იმას ყველაფერს კეთი სინდისერად ასრულებ, ხო? მართალია, ხო? ეს ძალიან კარგია. შენ ამასაკიდან უნდა დაეჩვიო, რომ ვინც არის შენი მომავალი საერთოდ რეჟისორი, უნდა მას მისი შეხედულება უნდა და მისი აზრი უნდა გაითვალისწინო, რომ სპექტაკლის შემდგომ ძალიან კარგი გამოვიდეს. ძალიან კარგი. მე ახლა მაინტერესებს ჩემო კარგო, რომ შენ სამების საკათედრო ტაძარში წაიკითხე ლექსი ქალბატონი მარინა ლიფიანის და ეს გახდა თამარ სეფაშვილის საღამოზე, ხო? დიახ, მართალი ბრძანდებით. შემდეგ მარინა ლიფიანმა მიმიწვია საბერძნეთში და იქ მისი რამოდენიმე ლექსები თქვი. წაიკითხე რამოდენიმე ლექსი, ხო? რომელი ლექსი იყო ეს? მე მგონი ჩვენ გვაქვს ერთი ლექსი, ხო? თუ წამიკითხავ რომელიმე ლექს ქალბატონი მარინასი? თუ არ მოგიმზადები, არ მოგიმზადები და მე სხვათაშორის ნახე სურათი, სადაც შენ სკამზე ქეხარ და აი იმდენად მაშინ პატარა იყავი, რომ სკამზე დაგაყინეს და იქ წაიკითხე ქალბატონი მარინას ლექსი, ხო? დიახ. ეს რა ზოცადი შენ საბერძნეთში რამდენი წლის იყავი მაშინ? ხუთის წლის იყავი. აი ეს მინდა ვთქვა, რომ აი ამ ქალბატონმა მიიწვია ჩვენი ნიაკო და იქ ჩახედეთ ემიგრანტს თვალებში. შენ ეს ლექსი წაიკითხე და ძალიან მიხარია ჩემო ნიაკო, რომ შენ ამას საკში ძალიან წარმატებული გოგონა ხარ. მადლობა. შენ ახლა გავუსვათ მეორე ვიდეო. აგენ საჩუქრა ჩვენ ეს. ერთი წუთი
ერთი წუთი. დიდი მადლობა ქალბატონ ზოიას. აი, ზოია დედა, სადაც ვიმყოფებით ახლა აქ, სადაც მარინას პრეზენტაცია არის შემოკარგო, აი, აქ ერთი კარგი დღე დაყვაშვე, ქალბატონი ზოია, რომელმაც აი აქ ან დაბალს ბატონე, აი აქ შენი ლამაზი ფოტო უნდა ჩადო. ემიგრანტ საბერძნეთში გადაღებული ფოტო მხოლოდ. აი. კიდევ ერთხელ აი ძვირფასო მაყურებლო, ჩვენი ნიაკო, როგორი კარგი გოგონა არის. ეხლა მე მინდა შეგთხოვო, რომ წამიკითხო ერთი ლექსი. ეს გახლავთ ირაკლი აბაშიძის, წამიკითხე. ხმა კატამონთან. დიახ. ო, ენავ, ჩემო, დედაო, ენავ, შენ ჩვენო ნიჭოს რბოლავ და ფრენავ, შენ ჩვენი სუნთქვის დიდო ალამო, შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო, შენ კირო ჩვენთა ქვათა და კირთა, შენ ერთი შემრჩი სამარის პირთან. ნათესავ სათას, მეგობარ სათას, მრუცსა და მათას, მტერთა და ძმათა, დავშორდი. მორჩა, ყველა მოკვდავდა, შვიდობა ვუთხარ, ყველა მოკვდავდა. მხოლოდ შენ უკვდავს, მხოლოდ შენ მარადს, შენ ერთს, შენ ვერ ვთმობ. სამარის კარა. თურამე მწამდა, თურამზე მწავდა, უტკბილეს დღეთა, უტკბილეს წამთა, უტკბესი შენ ხარ ენავ დედაო, შენ წარელ ხინო ტკბილო სევდაო, შენ ყოვლის მთქმელო, ყოვლის არ მთქმელო, შენ გმირთა გმირო ბრძენო ქართველო, წარსულის ძეგლო წინ გამხედავო, ქვეს კნელში მძრომო, ცაში მჭვრეტელო, ხან ფუნჯო ჩემო, ხან საჭრეთელო, შენ აკვნის ჰიმნო ცრემლო სამარის, იბერის ენავ, ენავ თამარის, შენ ნიჭო ჩვენო სრბოლავ და ფრენავ, დედაო ენავ, დედაო ენავ, დაეცეს იქნებ სიმაგრე ყველა, მოისრას იქნებ ყველა ყრმა ბელად, დაედოს ნტვერი ყველა დიდ ხსოვნას, დააკვდეს აზრი ნაპოვნის პოვნას, ყველ ნერგს იქნებ დაატყდეს მეხი, ყველ ძეგლს იქნებ დაედგას ფეხი, მხოლოდ შენ ჭკნობს, შენ ხატად ქცეულს, რა დრო, რა დასცემს, შენს უკვდავს ხეულს. ო, ენავ ჩემო, დედაო ენავ, შენ ჩვენო ნიჭოს რბოლავ და ფრენავ, შენ ჩვენი სუნთქვის დიდო ალამო, შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო, შენ კირო ჩვენთა ქვათა და კირთა, შენ ერთს, შენ ვერ ვთმობ, სამარის პირთა. დიდი მადლობა, ჩემო ნიაკო, შესანიშნავად კითხულობ. მადლობა. მადლობა შენ, რომ ასეთი კარგი გოგონა ხარ. ეხლა გთხოვთ, გავუშვოთ მესამე ვიდეო? კარი, თმეც მინდა სიმღერა! ჰეი! ვიც მოვიდა Да, ведь твердее!
გინდა. ამბანი ასე გაუმარდა. ჯამით რო წუნა შენ დალევან ჯამსა დაულევ აბოდე და ჯამსა და მინდა დაულევ და მინდა დაიე და დაულევ აუ შიდა დალევს მარასი და შენი ჭირიმე შენია ჯან წვეთიც არ შერჩენია გეკურთხო ვაზის ნაჟური ვაჟი ყაფილ ხარ ვაჟური რომელი სპექტაკლიდან იყო ესა? ჩხიკთა ქორწილი. და ვისი როლი შეასრულა? წრუწუნა. წრუწუნას როლი. ეხლა მე მინდა რომ შე მეორე ლექსი წამიკითხო ანა კალანდაძის თუთა. დიახ. დიახ, აბა, ძანეთ. ლამის სახლში შემოიჭრეს თუთა. ლამის თავზე გადამისვა ზღელი დამიცახებს. თვალს ჩამიკრავს მუდამ. ხე მაღალი ხეზურმუხტის ფერი რა ჩურჩული ესმით შემთა ყურთა რა ჩურჩული დამდაგველი წველი ლამის სახლში შემოიჭრეს თუთა ლამის წელზე შემომხვიოს ხელი
ძალიან დიდი მადლობა. ეხლა გაუშვა სურათები სკოლაში? შეცეკვას მე მგონი ჩვენ ვერ ვასწრებთ. ჩემუნიაკო. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგი გოგონა ხარ და ჩვენ ახლა ვთხოვთ ჩვენს შესანიშნა თორნიკეს გვიამბოს მის შესახებ. ჩემო თორნიკე გენაცვალე, მე შენ მადლობა მინდა გადაგიხადო, რომ შენ ჩემს ღონისძიებებში, საქველმოქმედო კონცერტებში იღებ მონაწილეობას, ძალიან ბევრჯერ დამეხმარე და ძალიან დიდი მადლობელი ვარ შენი. მადლობა ასევე. მოგესალმებით. ჩაო მაყურებლებო, მოგესალმებით თქვენ ქალბატონო ნაზი. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩემთვის დიდი პატივია აქ ყოფნა, ამ გადაცემაში ყოფნა. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო შობა ახალი წელი, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას გისურვებთ. ყოველივე კარგი დაგბედებოდეთ. მალე საქართველო გვენახოს გამთლიანებული და გაბრწყინებული. ამინ ჩემო კარგო. ძალიან დიდი მადლობა ჩემო თორნიკე. ეხლა მე მაინტერესებს თორნიკე, რა საკიდან შენ დაიწყე საერთოდ ლექსების სწავლა? საგმი გიყვანა დედიკო, მიამბე შენს შესახებ და ვინ იყო შენი პირველი მასწავლებელი? მე კი ვიცი, მაგრამ შენ ეს აუცილებლად უნდა მითხრა და პირველი ლექსი რომელი იყო შენი სცენაზე გადი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შემდგომ უკვე შენ სიგელებზე ვისაუბრებთ. ძალიან ჩემი ლექსების სწავლა პატარაობიდან გრძელდებოდა. როდესაც ვიყავი საბავშვო ბაღში, ასე 2-3 წლის ასაკში, ჩემი მასწავლებელმა, ბაღის მასწავლებელმა მომცა ეს ლექსი საახალწლო ღონისძიებაზე, კონცერტზე. ეს იყო: შემოდგი ფეხი, გრწყალობდე ღმერთი, ფეხი ჩემი გვალი ანგელოზისა, ბრავალ ახალ წელს დაგასწროთ ღმერთმა მშვიდობითა და გახარებითა. აი ეს ლექსი იყო ზუსტად. შემდეგ სკოლიდან იწყება, ქალბატონმა რუსუდან ლაღიძემ შეამჩნია, რომ კითხულობდი მხატვრულად ლექსებს და წავედი კონკურსზე. ეს იყო დედაენისადმი მიძღვნილი დღე და ეს კონკურსიც ზუსტად აქ ავიღე სიგელი, ვთქვი ვერიელთა მადლიანი ენა ღთიური. შემდეგ მოსწავლეთა სასახლეში დავდიოდი ქალბატონ ინეზა აბესაძესთან. ეს იყო ჩემი მხატვრული კითხვის პედაგოგი, ერთ-ერთი პირველი პედაგოგი და ზუსტადაც აი აქედან იწყება უკვე ჩემი აქტიური მოღვაწეობა პოეზიაში. მინდა ვთქვა ამ ადამიანზე, აუცილებლად მინდა ვთქვა ამ ადამიანზე ის, რომ ეს არის არაჩვეულებრივი ქალბატონი, ქალბატონი ინეზა აბესაძე. მისი ყოველი გაკვეთილი იწყება მამაო ჩვენოთი ტროპარებით. ყოველთვე გამოსულები მქონდა, დავყავდი სხვადასხვა მუზეუმებში, გვაზიარებდა მხატვრულ ხელოვნებას, სასცენო ხელოვნებას, გვადგმევინებდა პატარ-პატარა სპექტაკლებსაც. შემდეგ ამისათვის დიდი მადლობა ქალბატონ ინეზა აბესაძეს. შემდეგ უკვე თამაშობდი როლებს, ეს იყო კუკარაჩა, ოტელო, სალამურა და სხვადასხვა როლები. კიდევ კონ საახალწლო როლებზედაც გამოვდიოდი ხოლმე და იქაც თამაშობდი პატარ-პატარა მინისცენებს.
შენი პირველი სიგელი რომელია? ჩემი პირველი სიგელი ეს არის დედაენისადმი მიძღვნილი დღე, ზუსტად ჩემი პირველი კონკურსი. და სადაც მივიღე ეს სიგელი მივიღე აქტიურობისათვის. აჰა. ძალიან კარგი. მე აბა მეორე მაჩვენე დედიკო. ეს იყო ჩემი პირველი დიპლომი. პირველი დიპლომი, სადაც ეს იყო ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადებიდან 195 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამართული ღონისძიებაში წარმატებით მონაწილეობისათვის. ეს არის მეორე შენი სიგელი, ხო? დიპლომი. დიახ. ასევე ეს არის სიგელი, ესეც ქალბატონინეზა აბესაძის ერთ-ერთი ღონისძიება, ეს არის მერაბ კოსტავას საღამო, მერაბ კოსტავასადმი მიძღვნილი საღამო. დიახ. ეს გალაქტიონობა 2013 წელს ჩატარდა და სადაც ავიღე პირველი ადგილი ნომინაციაში გალაქტიონის ლექსის მხატვრულად კითხვაში და ორიედე სიტყვა მინდა ვთქვა, ქალბატონი ინეზას სწავლობით წავედი ამ არაჩვეულებრივ კონკურსზე და ქალბატონმა უნიჭიერესმა რეჟისორმა მაკა ბურდულმა დამეხმარა იმაში, რომ ეს ლექსი ანგელოს ეჭირა გრძელი პერგამენტი წარმომეჩინა მაყურებლისათვის მხატვრულად. ძალიან კარგი. ეს არის სიგელი, ესეც ქალბატონი ინეზა აბესაძიდან იოსებ გრიშაშვილის სახლ-მუზეუმში, სადაც ვითამაშე ბაბაჯანა ერთ-ერთი მისი პოემა. მეც მივიღე სხვათაშორის აქ მონაწილეობა. ძალიან კარგი. ასე რომ მეც მქონდა დიდი ბედნიერება, რომ მე ძალიან კარგად ვიცნობ ქალბატონ ინეზას და ქალბატონ მაკას და მინდა აქედან მივილოცო ახალი წელი და უსურვო საუკეთესო სურვილები. არაჩვეულებრივი ქალბატონი ბრძანდება ქალბატონ ინეზა, ნამდვილი პედაგოგი, ნამდვილი ხელოვანი და მას ამისათვის უღრმესი მადლობა. ზანი. შემდეგი ჩემი ეს არის მადლობის სიგელი დავითიანის, ეს ჩატარდა მარაბდაში, მარაბდის სადროშოს დღესასწაული იყო და სადაც ავიღე მადლობის სიგელი. ძალიან. და მივიღე მონაწილეობა. ეს არის ბუკნაჭო, ჩატარდა 2015 წელს. საბავშვო ლიტერატურული კონკურსი, სადაც წავიკითხე ბატონი ამირან ჯანჯღავას ლექსი და ეს დიპლომი არის მონაწილეობისათვის, მიიღო აქტიური მონაწილეობისათვის და ჩემი ყველაზე საყვარელი დიპლომი ეს არის გურამ საღარაძის სახელობის კონკურსში მხატვრული კითხვის დიდოსტატებში მონაწილეობისათვის. ეს ჩატარდა 2016 წლის 14 იანვარს, სადაც ეს იყო ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი კონკურსი და არასოდეს არ დამავიწყდება ის გრძნობები, ის ემოცია, რაც ამ კონკურსზე განვიცადე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ასუხისგებლობა არის, რომ მიიღო მონაწილეობა ასეთ კონკურსებში. მე შენ მინდა ყველა კონკურსში, რასაც შენ მიიღე მონაწილეობა, მოგილოცო ეხლაც, რომ ეს არის მოსალოცი და მინდა რომ წარმატებები გისურვო უფრო მეტ კონკურსებში მიიღოს მონაწილეობა და ღმერთსავთხო რომ ყოფილიყო ჩვენს ქვეყანაში არაჩვეულებრივი ლექსის კითხველი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა გავუშვათ პირველი ვიდეო შენი და შემდგომ ვის გავაგრძელოთ საუბარი. გავუშვით პირველი ვიდეო. Ума!
ჩემო თორნიკო, მე ახლა შენ მინდა რომ წამიკითხო ბატონი ტარიელის ლექსი. ეს არის ბატონ ტარიელ ხახელაურის ლექსი, ვერკულის ციხე ვარ. დიახ, ძანე. ვერკულის ციხე ვარ, გლისფერი, ამოზიდული დიდგორსა. შვიდ პირად მაკრავს ღრუბელი, გველი მილოკავს ლიბოსა. ვერიქამს, წუთის სოფელი. ფეხებზე დამიკიდოსა ხმალი მომეცი სამკლავე ფარიც აქსად მეიდოსა ამოა ქნეშით ამოძო სისხლით დაფერილ მინდორსა მოყვარეს მოყურის მიუზღო ტერმა რომ სამტრო ზიდოსა მერე ჩამიქრეს ნათელი მზე წითლად დამიბინდოსა ვერკულის სიხე ვარ გლისფერი ტრის რისხვად დგარი დიდგორსა ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგო მე ხა მაინტერესებს შენი წარმატებები შენი საქმიანობა აი შენ წეღან თხოვე მე ამბე ხა შენზე კალბატონი ინეზა აბესაძედან დაიწყო ეს ყველაფერი წავედი მართლაც გალაქტიონობაზე ამარა ჩოულებრივ კონკურსზე იქ ავიღე პირველი ადგილი, შემდეგ გავიცანი ძალიან ბევრი კარგი ადამიანი, ნიჭიერი ადამიანები და ბუმბერაზი ადამიანები. იქიდან გავწევრიანდი დავითიანთან არსებული ლიტერატურული კლუბის დალგში და ვიყავი მთავარი ჯგუფის წევრი. და დალგში ყოველ პარასკევს ეწყობოდა საღამოები ახალგაზრდა პოეტებთან ერთად და მეც ვიღებდი ჩემი ხატრული კითხვით მონაწილეობას. შემდეგ გამოვდიოდი ქალბატონი თინათი უქთლიაშვილის საღამოებზე. ეს არის მართლა თქვი ხმალი ავლესოთ. ეს ისეთი ლექსია რომ რთული იყო ამ ლექსის თქმა, იმიტომ რომ ეს არის გოგიდოლიზის მიერ ამღერებული და არასოდეს არ დამავიწყდება ის ემოციები, რაც პირველად თქვი ეს ლექსი. და მინდა ვთქვა, რომ მართლაც ძალიან ძალიან დიდი ემოცია განვიცადე ამ ღონისძიებაზე. შემდეგ გამოვედი ქალბატონი ნინო ანდრონიკაშვილის საღამოებზე, ეს იყო სიყვარულით პატრიარქს. ეს სადაც თქვი ლექსი ქალბატონი ეთერ აფაქიძის წინ ფართო გზა, მაგრამ ზოგჯერ წვრილზე წვრილი არის. ეძღვნება ჩვენ პატრიარქს. და არ შემიძლია რომ არ გამოვყო გურჯაანში თქვენთან ერთად, როდესაც ჩავატარეთ საღამოები. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ ეს იყო ნატო ვაჩნაძის 60 წლის თავი გარდაცვალებიდან და იქ ესწრებოდა ბატონი ელდარ შენგელაია. სურათიც გვას გადაღებული. და ეს იყო რომ ეს ძალიან დასამახსოვრებელი დღეა ჩემს ცხოვრებაში. ასევე ძალიან ბევრი თქვენი საღამოებზეც ვარ გამოსული, ვიღებ აქტიურად თქვენ საღამოებში მონაწილეობას. ეს იყო ვახტანგ ჭაბუკიანის საღამო, დედის დღისადმი მიძღვნილი საღამო და ასევე სტივერ როიდის საღამო და სხვა საღამო. სტივერ ლორდ ლოიდის საღამო, რომელიც გავაკეთეთ პირველ კორპუსში. და თქვენი ასევე თქვენი ბოლო საღამო, ეს იყო თქვენი სოლო კონცერტი და ასევე იყო საქველმოქმედო, საიდანაც მიღებული თანხით ჩოხოსნებს გადაერიცხებოდა და ჩოხოსნები ამ ფულს მოახმარდნენ კარგ საქმეს. დიახ, მართალი ხარ და შენ ხარ ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი. თბილისის სადროშოს და ეს მე მინდა რომ შენ იცი ჩემო თორნიკე, შენ ამ ასაკში ძალიან შინაარსიული ცხოვრება განვლი ამასაკამდე და აწის კიდევ გაივლი და ღმერთმაც ძალიან კარგ გზა გაგევლოს ცხოვრებაში შემოქმედებითი გზა, სულიერი გზა და მე მინდა შენ დაგილოცო. მადლობა ძალიან დიდი.
შენი შემოქმედებითი გზა და საუკეთესო სურვილები მითა გისურვო, იმიტომ რომ შენ ასეთი ამასახში ხარ ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი, მათთან ერთად დადიხარ ყველა ხუნის ძებებზე, საქველმოქმედო კონცერტებში იღებ მონაწილეობას. ეს შენი საქმე მისაბაცია, შენი საქმიანობა და მე შენ ძალიან გაფასებ მითა კითხრა. ახლა მეორე ლექს თუ წაგვიკითხავ ქალბატონი გიული ჩქარეულის, ჩვენ უსაყვარლესი ქალბატონის. მინდა ვთქვა რომ ეს ქალბატონი არის ემიგრანტი და აკეთებს უამრავ სიკეთეს და აქედან მოესიყვება ძალიან დიდი ქველმოქმედია და აქედან მინდა მოვიკითხო და მოესიყვარულო ქალბატონ გიული ჩქარეულს. მე აუცილებლა დღეს დავუკავშირდები და გადავცემისა წასული არის ახლა ჯერ დიახ უცხოეთში. დიახ დღესდღეობით არ იმყოფება საქართველოში, მაგრამ მალე ჩამოვა და აი მისი ლექსი წაკითხოვდა. მინდა ვთქვა ამ ლექსზე ეს იყო ჩატარდა კონკურსი ქალაქ ათენში ემიგრანტის წერილები, სადაც ქალბატონმა გიული ჩქარეულმა გამარჯვა და აიღო პირველი ადგილი და სწორედ ამ გამარჯვებულ ლექსს წაგიკითხავთ. მე ვერ ვიცოცხლებ უსამშობლოდ, არც მიცხოვრია არც ერთი წუთით, ძარხში ბობოქროფს ქართული სისხლი და ყოვლის შემქმნელს მადლობას უხდის, რომ გამაჩინა იმ ქვეყნის შვილად, ვისაც ფესვი აქვს ირმაგარ მუხის, თუ ზამთრისოს ხმა მოუზროს კვირტი გაზაფხულს, მაინც მადლობას უხდის. არ მიცხოვრია წლები, რომლებიც შემომეძარცვა უცხო მიწაზე, მრავალი წლების მიუხედავად არც მან მიმიღო, ვერც მე ვიწამე. არ მიცხოვრია ის წლები არა, ეს იყო გრძელი ღამის იზმარი, ვერ გავხდი სხვის შვილების დედა, ვერ გავხდი სხვის ქვეყნის ხიზანი, ქართველი ვარ და ქართველად უკვდები. ეს არის ჩემთვის დიდი ღირსება, ჩემს ქართველობას თუ უღალატე ქართული მიწა ნუმც მე ღირსება, თუ სიცოცხლე ერქვა სიცოცხლეს, ბრუსითა და ტკივილით სავსეს, ხათთან ლოცვაში გადმოღრილ ცრემლებს, სანდელს უთქმელი სატკივრის დამცველს. დიდი მადლობა ჩემო თორნიკე. ეხლა მე მინდა გავუშვათ ფოტოკოლაჟი და შემდეგ კიდევ ერთი ლექსი გვაქვს ჩვენ. გავუშვით. ეს სად არის გადაღებული? ეს არის ქალბატონი ნიზაბესაძის. დიახ. ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში, ესეც ქალბატონი იოგონ პიონერთა სასახლეში გვირილობა. დიახ, დიახ, დიახ. ეს არის ალილოზე, როდესაც პრეზიდენტ შეხვდით. დიახ. და ეს მართლაც დასამახსოვრებელი დღე იყო, ჩოხოსნები შეხვდით პრეზიდენტს. დიახ. დიახ. ეს არის ეს არის შვიდ ანუ ქრისტეს შობას და როდესაც მთელი ჩოხოსნება შევიკრიბა და იქ დავესაწარით სულელობას. აი ეს არის ზუსტად თქვენი ჯვრის წერა, ეს არის პროექტი ჯვარ დაუწერელ საყოველთაო პროექტი, საყოველთაო ჯვრის წერა და ჯვარს დაუწერელ წყვილებს და აი და ზუსტად მეც აქვა ხანჯლით გვაცილებთ. ეს ვართ მახათას თაზე, როდესაც პირველად დაირეკა იგზარები, სადაც აღევლინა წირვა ლოცვა. ეს თამრიკო ჭოხონელიძის საღამო. ეს ჩემი საღამო. ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმში. ეს გახლავთ ისევ ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმში. ესეც ვახტანგ ჭაბუკიანის სახლ-მუზეუმში. ეს დალკი უკვე.
ეს არის ქველმოქმედთა სახლი მომავლის გზა. არ მინდა დავამატო რომ სხვადასხვა საქველმოქმედო ღონისძიებებში ვიღებ მონაწილეობას, შეიძლება შეხვდეთ ქუჩაშიც და ერთ-ერთი ამის ერთ-ერთი მეტროების წინ და აი მაგათად მომავლის გზა. ეს ერთ-ერთი ის არის. ესეც ერთ-ერთი საქველმოქმედო საღამოა ქუჩაში, როდესაც მსოლობა იყო. და და ეს არის მომავლის გზა. დიახ. ეს არის თინა თიუმბლიაშვილის საღამო, სადაც წაიკითხე ლექსი, ესეც სასახლე. დიახ. ის გვირილობა, ეს ჩემი მეწყვილე იყო. ეს ვართ ჩოხოსნები ცხეთაში. ხო. ესეც ჯვრის წერა. ჯვრის წერა, დიახ, სადაც შენ ეს თქვენი ბოლო საღამო, ჩვენი ერთად გადაღებული ფოტო. დიახ, დიახ. ეს არის აი ზუსტად ის კუკარაჩა, ეს ვითამაში ქალბატონ ნინელი ჭანკვეტაძესთან ერთად. დიახ, დიახ. და ეს ჩემთვის ძალიან დიდი სასხარო, ეს ქეთიდო ქალბატონი ქეთიდოლიძე. ესეც ეს პირველი ღონისძიება ხმალი ავლისოთ ქართველებოს. დასაც ხმალი. აი ესეც გურჯანში. გურჯანში ნატოვაჩნაძის საღამოზე რომ მივიღეთ მონაწილეობა, კი ამერ კიდო იქ აი სახმუზეუმი ქალბატონი ნატოსი. დიახ, ეს ქალბატონ ნატოვაჩნაძის სახმუზეუმი გახლავთ. ხო. ჩემო კარგო, შენ ეხლა მე ლექსი უნდა წამიკითხო. დიახ. შენ რომელი ლექსი დაგვჭა? გონი, ნანა მეფარიშვილის. მინდა გაგეცნოთ. ეს ქალბატონი არის ემიგრანტი და მინდა მოვესიყვარულო აქედან და მინდა ვისარგებლო ასევე შემთხვევით და ჩემს ყველა ემიგრანტებს და მეგობრებს, ესე იგი Facebook-ის მეგობრებს, ისინი აქტიურად ადევნებენ ჩემს წარმატებას თვალს და ამას გამოხატავენ თბილ კომენტარებში და მათ ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ამ არაჩვეულებრივი და თბილი კომენტარებისათვის. წაგიკითხავთ ნანა მეფარიშვილის ლექს. მინდა გაგეცნოთ. მე რუსთავის სამშობლოდან ვარ. იქ შემასწავლის ლოცვა და რწმენა. ვაჟასა მიწაა ჩემი საძვალე. გოგებაშვილმა ამიდგა ენა. აღმაშენებლის სამშობლოდან ვარ. იქა ჩემი სული საუფლო, სადაც სიმღერით ომებს იგებენ, სადაც ყოველი ლექსად საუბრობს. მე სააკაძის სამშობლოდან ვარ. თამარის სისხლი გადამდის გულზე, უფლის სიყვარულს თავს რომ წირავენ და რწმენას არ ვინ არ ხიდის ფულზე. მე და ფიროსმანს ერთი მიწა გვაქვს. გალაქტიონის დამყურებს ღამე. სწორედ იქა ჩემი სამშობლო. დედა ღვთისმშობლის რჩეული ხარე, მე ქეთევანის სამშობლოდან ვარ. მისი სისხლი ვარ, შვილი ვარ და ვარ. აკაკის ნასუნთ ქაერსო ისუნთქავ, ილიას გავლილ მიწაზე დავა. ჩემი სამშობლო ვერ ითვლის ასაკს, კაცობრიობის დღეთა შექმნიდან. დიახ, გახლავათ საქართველოდან გენიოსთა და გმირთა ქვეყნიდან. ძალიან დიდი მადლობა ჩემო კარგო, ცემლებიც კი მოგერია. ჩემო ძირფასო, ჩვენ ახლა მეორე ვიდეო გამოშვათ და შემდგომ ნიას დავთმობ კიდევ თავისი ერთი ლექსი. თორიკე თოდურია სცენაზე, ამოუწმებები ინჟინერი ტექნოლოგი. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ უნდა დავეხმაროთ ნიკოლოზ ჩოხელს, რადგან ჩვენი ერთად დგომით, ჩვენი ერთად გაღებული სიკეთით, თითო ორლა კაპიკით, ჩვენ დავეხმარებით ნიკოლოზ ჩოხელს, რათა გადავარჩინოთ მისი სიცოცხლე და ამ არაჩვეულებრივი ადამიანის გოდერძი ჩოხელის თამომავალს დავეხმაროთ, რომ მის წინაშე ვალი მოიხმაროთ. ჰაკომაერა. გასიმოთა დაფშვი გოდერძი ჩოხელის
ვიკიპედია. მის ბეჭრზე ბეჭდი თვითიბავ ბალახებს. მე თუნდა არ თქვა, თელი გერდმოია. რაც მაწუხებს და რაც ბალახებს. ამ სიცოცხლეში ცხოვრობ უმისამართოდ. ცა არის შავი ჭერხო და ბანი. სათურთხო ჩემზე ისე ბალახობს, როგორც უხეში ნაბამი ხარი. დაბალაჩუნებ დედამიწაზე, ბრუნავს ვიწა და მეც მატერიალებს. სადღაც მივდივარ გზა მიდევს შორი, წვეთი წვეთ ტოვებ უკან მზიანეც. ამ მიწის ბედი ჩემი ბედია, ამ მიწის ბეჭრზე დამწერეს ჯვარი. თორიკე, შენ რაღაც გსურდა, რომ დაგემატებია და ამატეშ. მე ვარ ჩოხოსანი და ჩემთვის ეს დიდი პატივია და ერთ-ერთ საღამოზე ქალბატონი გიულიჩ ქარაულის საღამოზე გავიცანი ბატონი ზვია ცეხნიაშვილი და მან გამაწევრიანა ჩოხოსნებში და რისთვისაც დიდი მადლობა მას და შევეცდები რომ ყოველთვის გავამართლო ეს სახელი, იმიტომ რომ ჩოხოსნები ვატარებ ქართულ სულს, ქართულ ტრადიციას და ჩოხა არის ის უძველესი ტრადიციული სამოსი, რაც ქართველებს მოუდგამდა და როდესაც მე პირადა ჩოხამაცვია, ჩემს ძარღვებში მართლაც ქართული სისხლი და სული ჩქებს. და მინდა ყველა ჩემ ჩოხოსან მეგობრებს მოვესიყვარულო და ისინი და მადლობა მოუხადო, რომ ისინი ასე ძალიან კეთილ, კარგ საქმეებს აკეთებენ. გეთანხმები და მეც მინდა მადლობა გადავუხადო, მე ჩემთან სტუმრას მზადდებოდა ბატონი სვეათი და ყველა ჩოხოსანს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო და შენს რა თქმა უნდა ჩემო კარგო. დიდი. ჩვენ ახლა უნდა დავასრულოთ მალე ჩვენი გადაცემა და ჩვენი პატარა ნიაკო ჩვენ ახლა ბოლო ლექს წაგვიკითხავს, ეს გახლავთ ვისი ლექსი ნიაკო? ილია ჭავჭავაძის ლექსი ლოცვა. აბა წაგვიკითხე ლოცვა და ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. მამაო ჩვენო, რომელიცა ხარცათაშინა მუხოლმოდრეკილი მუბიერი თქევარ შენ წინა, არცა სიმდიდრის არც დიდების თხოვნა არ მინდა, არ მინდა ამით შეურაცხო მე ლოცვა წმინდა. არამედ მწყურს მე განმინათლდეს ციც ჩემი სული, შენ განამცნები სიყვარულით ახმენთოს გული, რომ ერთათვისაც რომელთ თუნდა გულს ვახვარი მკრან, გთხოვდე შეუნდე არიციან ღმერთო რას იქმან. დიდი მადლობა ჩემო ნიაკო. არ ვიცი და ხომ არ გინდა რამე დაამატოთ? მე მინდა. აბა ბცანი, მე მინდა მადლობა მოუხადო ქალბატონ მარინა ეფიანს და ასევე თამარ სებაჟოს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მეც ვერთები, მე ვიცნობ ქალბატონ მარინას და მეც ვერთები ამ შენს მადლობას, მოლოცვას, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩემო ძირფასო ნიაკო, ჩვენ დავასრულებთ ახლა ჩვენს გადაცემას. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ორს ჩემს ძვირფას სტუმარს, რომლებიც ჩვენი მომავალი თაობა და არიან მისაბაძნი, მინდა კითხრათ. და მე მინდა მადლობა გადაუხადო თქვენს მშობლებს, თქვენს პედაგოგებს და საუკეთესო სურვილები მინდა გისურვოთ. ჩემს ძვირფას მაყურებელს კი დავემშვიდობები, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, მშვიდობა ნახვამდის.